ახალ ქრისტიანული სამყარო იესო ქრისტეს მკვდრეთით აღდგომას იზეიმებს. ნების კვირეულის შაბათს დღეს კი მართლმადიდებლები ქრისტეს საფლავად მიყვანას აღნიშნავენ. Ტაძრებში ლიტანიობა გარდამოხსნით სრულდება სასულიერო პირები, გარდამოხსნას, რომელზეც ჯვრიდან გადმოსვენებული უფალია გამოსახული, ტაძარს შემოატარებენ, რაც სიმბოლურად მაცხოვრისთვის წესის აგებას და მის საფლავში ჩასვენებას განასახიერებს. ამცენიოს დაიწყო მსახურება, უფლის გარდამოხსნა ჯვრიდან, შემდგომ გარდამოხსნის შემდგომ ლიტანიობა, ანუ იგივე საფლავში დაბრძანება, გადასვენება, ვიცით რომ იოსე ბარიემათიელმა მშვენიერმა მზრახველმა გამოისყიდა გვამი იესოსი, პილატესთან შევიდა, ჰქონდა ახალი საფლავი გამოკვეთილი, სადაც მაცხოვარი დააბრძანა და ეს მომენტია, როცა უფალი დაასვენეს. ბათუმის საკათედრო ტაძარში ღვთისმსახურება დღეს დილის 4 საათზე დაიწყო და 7 საათს გაგრძელდა. საღდგომო ლიტურგია კი ღამის 12 საათზე დაიწყება. ერთმა დაგლოცოთ, ერთმა გაგახაროთ, შეგახსენებთ, რომ წინა საღდგომო მსახურება უკვე დასრულდა ამით. აწი ჩვენ მორწმუნენი ვემზადებით აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისათვის, ამიტომ დღეს საღამოს 11 საათზე დაიწყება მსახურება, მსახურებას აღასრულებს მისი მაღალყოვნად უსამდელოესობა ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი დიმიტრი. ერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ. მართლმადიდებელი მრევლი აღდგომამდე ერთი კვირით ადრე ვნების შვიდეულში უფლის მიწიერ ცხოვრებას იხსენებს. წითელი პარასკევი და დიდი შაბათი მძიმე დღეებია. მორწმუნეების უმეტესობა მძიმე მარხვაზეა. სააღდგომო მარხვა, რომელიც 23 თებერვალს დაიწყო, უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე ხვალდასრულდება. მაცხოვრის საფლავზე იერუსალიმში წინა წლების მსგავსად წმინდა ცეცხლი წელსაც გადმოვიდა. მოვლენას ტაძარში შეკრებილი ათასობით ადამიანი ელოდა. ცეცხლი დღეს თბილისის დროით 15 საათსა და 16 წუთზე გადმოვიდა.